Kutaisşi Orsuli gardaiçvala arsebuli informatsiit 21 tsilis khali 20 ivnis mzimet kivilebit savadmqoposhis sakhlidan gadaiqvanes mas sakeisro kveta chautarda da ekimebma chvilis gadarchena moakherxes operatsia klinika Beaumontshi chatarda momxtartan dakavshirebit klinika Beaumonti gantskhadebas avtseleps pirvel rikshi gvinda gamovkhatot chveni khrma mtsukhareba da mivutsamzimrot gardatsvlilis ojakhs aseve gvsurs gamovekhmaurot sotsialuri ქსელი სხვადასხვა გვერდის საშუალებით გავრცელებულ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ კლინიკა ბომონდში შემოყვანილი 21 წლის გოგონა შობიარობას გადაყვა. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ აღნიშნული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. პაციენტი კლინიკაში მიმდინარე წლის 20 ივნის მეუღლის მიერ მოყვანილ იქნა მძიმე მდგომარეობაში. მას ჩაუტარდა გადაუდებელი საკეისრო კვეთა. Ახალშობილი გადაყვანილია კლინიკის ახალშობილთა ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში. ყველა ჩატარებული სამედიცინო ღონისძიების მიუხედავად, თანმხლები დაავადებების გამო მელოგინის გადარჩენა ვერ მოხერხდა. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. კლინიკა ბომონდი თანამშრომლობს გამოძიებასთან. კლინიკა მოუწოდებს საზოგადოებას და დაინტერესებულ მხარეებს დაელოდონ გამოძიების დასრულებას და საქმეზე ობიექტური გარემოებების დადგენას, აცხადებენ კლინიკა ბომონდში. Ocağız am droiz tuiz momxtar pakce saubari arsurs.